დღევანდელ ვიდეოში? რა დღევანდელ ვიდეოში ეს ბავშვი ვინ არის? დანი ვარ. დანი ვინ არის? დანი ზარქუ. დანი ზარქუ? ხო. ვინ არის დანი ზარქუ? ვიცი, შენ YouTube-ს რა უყურებ? როგორ არა ვუყურებ? დანი ზარქუ რა იცი მე ვინ არის? არ ვიცი და რა ვქნა? ბევრს მლაპარაკობ შენ და შენ თავს ვაშემი ბევრს. კაი, ეხლა ცოტა დაიმდე. ბევრი მელაპარაკა მარიტო. მოკლედ, დღევანდელ ვიდეოში დანისთან ერთად გადავიღებთ Schoolboy Runaways. რომ შენ დავაწერო რა რა იყო. ანუ დანიმ დამაძალა რომ გადამეღო დღეს ვიდეო, იმიტომ რომ ნაღდად არ ვიყავი მუღამზე და კაი ხო მიდით დროზე. ხო ის ხარ შენ ბევრს მლაპარაკობსო. იცი შენ Schoolboys თამაში? დღევანდელ ვიდეოში ხა არ ვიცი სახლიდან რამდენად გავალთ მე და დანი ერთად. წინა ვიდეოში კი გავედი რაღაც ტექნიკების დახმარებით, მაგრამ ჩემს ეჭირეპარება. მე ბიჭო? ხო. არა რატო? კაი, იცი ახლა შენ აქედან როგორ უნდა გავიდეთ? ხო. აბა რა უნდა ვქნა მითხარი? დასაღებია იყო ჯერ მეორე. ე. ნათუ რატო აქ საიდან აღმოჩნდა? კაი, ერთი ნათურა რო გვაქვს მშვენიერი, ანუ პირდაპირ შეგვიძლია ოთახში შევიდეთ. ესეთი რაღაცა ჯერ არ მოხვდა რა ამ თამაშში მგონი. ეს დაიღე, რომ ჯერ არ აჰა, ვსიო, ჯერ ეს კარი დაკეტილია, ძალიან კაი. ნუ ძალიან კაი არ არის ახლა, მაგრამ ამის გასაღები სად არის ხო არ იცი? არა. აა, იმ კაცის ოთახში. ხო, მგონი მეორე ტარის აი ნათურის ტარი. ჰა? მგონი ეს იმ ტარისია. ოპ, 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 ჩუ, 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 შევედით, შევედით. წამოვედით. ესეც ესე. დავაი, მიდი, მიდი ხო მალე. აქ რამე ხო არა გვაქვს ისეთი რაც შეიძლება გამოგვადგეს მაინც ვნახოთ. ეს იმის ეტოპია. არა. ეს იმის ეტოპია. ეს? ხო. ხო, მაგრამ მაგის დამტენი არ გვაქვს და არც არაფერი. აქ სეიფია. სეიფი არ გვჭირდება. კაი. პირდაპირ გასაღები ამოვიღოთ, ახლა ჯობია აქ. ხო, ხმას რო დაიდევს, დავიმალოთ. აი. ოპა, ვსო. ნუ შემოვა ეხა. გამოვედით, გამოვედით, გამოვედით. ეგ არის. ვსო. აქ უნდა დავიმალოთ, ხო არ ღადაობ. ხო არ ღადაობ. მიდი. გვიპოვე შენი აზრით? ხო. არა, ვერ გვიპოვის რა. გეხვეწები, ვერ გვიპოვო რა. დადი ოთახში ჯიმულად ძმა. მიდი, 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 გეხვეწები. გეხვეწები, გადი. გეხვეწები რა, არ შემოხვიდე რა. დღეს დანისთან ერთად უნდა გავიდეთ სახლიდან და ეს თუ ავიდეს 10,000 ლაიქზე რომ გამოვიდეს მომდევნო ვიდეო ისევ დანისთან ერთად, ხო? ხო. გადავრჩით? ხო. მგონი გადავრჩით, რა ვიცი. იმედი მაქვს რომ გადავრჩით, იმიტომ რომ ჯერ არ შემოსულა ეხა ოთახში და აწი თუ შემოვიდა, არ ვიცი, მაგრამ გასაღები აღმოვაჩინეთ, ნათურა გვაქვს და ეხლა თავისუფლად შეგვიძლია იმ ოთახში შევიდეთ. მაგრამ აი სახლიდან როგორ გავიდე ეგ არ ვიცი, თო კარი როგორ გავაღო სახლის? შენ იცი? ხო. როგორ? არ ვიცი. ოკეი, მგონი გადავრჩით. აქ რამე ხო არ არის? აი ეს გვაქვს აქ. კაია, აქ არაფერი არ არის. ვაიმე, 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 ვიღაც დადის, ვიღაც დადის. აა, ვსო, აღარ დადის. ფეხბურთს უყურებს ის კაცი. ბარეტი თუ ბერეტა, რა ვიცი მე. ამით ეს გავაღოთ იქით სხვა რაღაც, ჰა? მგონი ამით ეს უნდა კაი, ამას გავაღებ ჯანდაბას. აუ, რა ტყუილად დავხარჯე, არაფერი არ არის, ტო. ნათურა ვართ ჩვენ. დავიდეთ ეხლა. კაი, ეხლა აქ ვნახოთ რამე ხო არ არის? არც აქ. ამ კაცის დამტენი უნდა ვიპოვოთ, მაგრამ იმას არ ჭირდება. კაი, წავედით, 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 წავედით. ეგ არის ბიჭო, გამოვიდა ტო. ეხა ის შევიდეთ, ეხა აქ უნდა შევიდეთ, საღოლ, საღოლ გცოდნია. ეგ არის, გავაღეთ. ნათურა? არა ნათურა უნდა. ეგ არის ბიჭო. დავაი, დავკეტით. ოპა, ეხა აქ უკვე გართულდა ყველაფერი, იმიტომ რომ არ ვიცით რა უნდა ავიღოთ. ასე ეხა დასაღებს ვიპოვეთ მგონი. მართლა? ეს უნდა ავიღოთ ფიცარი, ძალიან კაი. შეგვიძლია გარეთ გავიდეთ ფიცრით. და რას ამ ერთი ფიცარი აიღოთ? არც. უყურებდი. არა, რადიო არ გვინდა რადიო არ გვინდა, არ გავურისკოთ, იმიტომ რომ შეიძლება გაგვიტყიპონ მერე ისევ თავი. ხო. და ვისაც Black Mamba-ის მერჩის შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ეხლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა სიჯის საპატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემ აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიჰყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზე, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწარით და ლინკი აღწერაშია. გატყიბვა არ გვინდა ხო? ხო. კაი, აქ მეც ვერაფერს ვერ პოულობთ. გავაღოთ ეს კარი. და რაიათა. ჩავაქრო ჩუქი, აქ რა არის? არაფერი, არც აქ. არც აქ. ეხა ჩვენ ის რა დაგვრჩენია, რომ როგორღაც გავიდეთ გარეთ. ამ ოთახში არაფერი არ იყო, ხო წეღან? შევიდეთ აქაც ვნახოთ. ეს რა არის? ფანარის ბარანტი. აუ ეს რა არის? ფანარის ბარანტია. როგორ ავიღოთ ეგა? არ ვიცი. ესეც ავიღოთ. ამას ვერ ვიღებთ. აქაც არაფერი არ არის. არც აქ, არც აქ, არც აქ. ვახ! მე იმ დაიწყოს ხოს დაიდებს ის და შენ რა ის დავემაროთ აი. კაი, ეხა ჩვენ რა უნდა ვქნათ, იცი, რადგანაც ეს ტილო გვაქვს. ვახ! ეს უნდა შევაგდოთ აქ. მაგრამ არა, დაიცადე. ხო, მამეთ შევაგდო და შეიძლება გაირეცხოს. ესე ვქნათ. და მე დავიმალოთ ისე. სად? აქ? ხო. შენ იცი რომ უნდა დავიმალოთ? ხო. მართლა? დი. მე რატო არ ვიცოდი რომ მან უნდა დავმალულიყავით? დავკეტოთ? სად ისწავლე? შენ სად ინახე? წავიდა. ოპა. შო, გეხვეწები. დედა შენ მოვა ეხლა და მან დაიმალე. და უეჭველი ეხლა გაგიჟდება ის ქალი, შემოვარდება აქ. არა, ეხლა თუ დღეს დანის ერთად გავიდე, ეს თვითონ ნაღდად 10,000 ლაიქს იმსახურებს. მიდი რა. ოპა, ვსო, ის ქალი მოდის. ვაიმე? სად გვინახა? რანაირად დაგვინახა? არ ვიცი. არა უშ ეს სხვაგვარ გარეცხილი არის, მეორე შანსი გვაქვს კიდე. ფუფ. ეს უნდა გავეცოთ რა. ახ. ფუფ, ეს უნია. კაი, გავწმინდოთ ჯანდაბას, რავი, სხვა გზა არა. უნდა. ჰა? ტირე უნდა. ნე ესე. ოკეი, ესე იგი იქ ის ტილო უკვე გარეცხილია. შევიდეთ ეხა დავიღოთ. ესე. ეგ არის. ვსო. ეხა ჩვენ გვინდა სარეცხი ხსნარი. კი არა, და აი ეს რო გავწმინდოთ აქ. ეგ არის. ეხა დედა გამოვარდება გარეთ და შიგნით უნდა შევიდეთ. იცი ეგა? დაგვინახავს. აქ ვერ დაგვინახავს, შანსი არ არის. მივიწიე თვე. აი მივიწიე, ჩუ. ჩ. წავედით, წავედით. აქ ხო იყო, ვაიმე აღარ არის. დადერხა. დაგვერხა. ეხა სხვაგან უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ეგ ხსნარი უეჭველი უნდა ვიპოვოთ, ვსო, ვერ დაგვინახა. აუ, ის ხსნარი რატო არ გვაქვს? იმ ხსნარით ხო უნდა გავწმინდოთ იქ რაღაც. იმ ძაღლს რამე აქვს იქ? კი. აა, იმ ძაღლს აქვს ბრტყელ ტუჩატო. ძაღლი როგორ უნდა გავაჩეროთ? რამე ხო არ უნდა ვაჭამოთ თვითონ? შეიძლება მაცივარში ხორცია და ეგ ხორცი უნდა მივუტანოთ. კაი. დავცადოთ მაინც მაცივარში რამე თუ არის, ხო? ხო. დავაი, ესე ვნახოთ. დაიწიო. ეგ არის. დავიმალოთ. მიდი რა. ეგ არის. წამოვედით, მაცივარი აქ არ არის. აქ, ოპა, ესენი ავიღოთ. აა, ვახ, ესენი არ გვინდა. საყინულეში. დაგვერხა. ბიჭო, რა გადავრჩით, ეს რა არის? Sleeping pill. ანუ ეს შეგვიძლია მამას ლუდში ჩაბუყაროთ, ოთახში როცა შევა და დავაძინოთ. ხო. ვახ, ეხა რა გავაკეთოთ? ეხა მოდი მამას მივწეროთ წერილი, ხო? ეგ არის. ვსო, გავაგზავნეთ ამასთან წერილი. ეხა წერს უნდა წავიდეს და გაჩეკოს. არ შემოვა. წამოვედით. მიდი რა. ეგ არის. ეხა უნდა დაიძინოს, ეხა დაიძინებს. ძალიან კაი. ესეც ესე. 1-2 წუთი. იმედი მაქვს დალევს ჩაის. შენ როგორ გონია, დალევს? კი ხო? ნეტა იმ ოთახში რამე იქნება? რა იცი რამე რო არის? გამოვიდეს ეხლა და უყუროს რა იმ ტელევიზორს, მაგრამ მანამდე ჩვენ დედასთან ხო არ მოვაგვაროთ რამეები, ჰა? მაინც სამზარეულოში იქ დავათვალიეროთ რაღაცეები. აჰა, ვნახოთ აბა ერთი რამე ხო არ არის იქ. მიდი რა. კიდევ ერთხელ ვნახოთ. ეგ არის, წავიდა. ნახოთ, აქ არ არის არაფერი, არც აქ. ვაიმე დავკეტოთ, არ დაგვრჩეს არაფერი ღია, წავედით ისევ, არაფერი არ არის. მოკლედ რა, ეგ არის. უი, მოვასწარე შემოსვლა. არა, დღევანდელ ვიდეოში აშკარად ყველაფერი კარგად მიდის. დაიცა, უნდა შეგვამოწმოს. მესადინეობ ჩვენ. ვერ ხედავ აგერ მესადინეობ, როული გვიჭირავს ხელში. ეგა, ის კაცი იძინებს. ის კაცი იძინებს. ხვრინავს, ხო? ოპა, აი. ოპა, აქ რა არის? არაფერი. ნეტა რამდენი ხანი იძინავს მაგ კაცს? მალე რა. მალე რა. PlayStation რა უნდა? მალე რა, მალე რა, მალე რა, არაფერი არ არის აქ, დავიჯერო მალე რა. აი, მანქანის გასაღები ავიღოთ. ხო, ნახე YouTube-ში. ჰა? ბანანის ტისია. სო, გავედით. აქ რები ვიპოვეთ, ეს რა არის? პასტა მგონი. აუ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც აღმოვაჩინე დღეს, არა? ხო. ვახ, ეხა რა უნდა ვქნათ, დანი, უცბად რაღაცა მოვიფიქროთ რა, ნანო, ნახე, ეს რაღაც მანქანის გასაღები გვაქვს, ან დაიცადე, მანქანა შეგვიძლია ჩავჯდეთ და გავიქცეთ? არა, ბანანის ტი უნდა დააღო. და იქ რამე იქნება? საცურთალი. მართლა? ხო და წინით ფიცარი იქნება. რამდენი რამე იცითო? ვიცი. დაიცადე, ოპა. ის ქალი თუ ეხა გარეთ გავიდა, მაგრამ ის კაცი დაგვიჭერს, მერე გარეთ რო გავიდეთ იქ რანაირად მივიდეთ. რა ის ქალი გარეთაა. წავიდეთ ერთი კიდე შევამოწმოთ, მოვასწრებთ. კაი რა არ შეგვემოწმებია ესა. ეს. ოპა. ბიჭო, მართლა კარის გასაღები გვაქვს? ეგ ის კარის გასაღებია? ხო, და ეს ბიჭო, გადაო, ეხა ჩვენ თუ ის კარი გავაღეთ და გავედით, ჩვენ ყოფილვართ იცი ვინები? ვინები? ყველაზე მაგრები. ხო. აუ, გეხვეწები რა. დაჯეც ის როდინზე და ის. ჯობია რომ თავი დავიზღვიოთ, ხო? ხო. აუ, ნეტა, ეხა ჩვენ ამ სახლიდან გავიდეთ და მეორე ჯერ იმენა დანისთან ერთად თან წარმოიდგინეთ ამ სახლიდან გასვლა რა მაგარი იქნება. მგონი დღეს ჩვენ დასვლას შევძლებთ. მართლა კარის გასაღებია. ეს ამის გასაღებია? ეს, კაი. მაშინ ფანჯრიდან უნდა გადავძვრეთ, ხო? წავიდა. კაი. დედა შენი. მოდი. ვაიმე აგერ ორი ფიცარი გვაქვს. ორი და ვაიმე. ვაიმე. აუ, კაი რა. კაი, იქ ესე იგი ეს ყველაფერი გვაქვს. ერთი შანსი კიდე გვაქვს, კიდე კაი, მე მეგონა მოვრჩით. ეხა რა უნდა ვქნათ ნეტა? ფანჯრა ღია იქნება, რომ როი ჩუმად უნდა შევიდეთ. აა, ეხლა უკვე ფანჯარაც ღია იქნება, ხო? ის ქალი საღოლ, იმენა, ბიჭო, დანი როგორ მეხმარება დანის, ანუ წარმოიდგინეთ ეხლა დანის დახმარებით გავდივარ. მგონი ჩუმად უნდა შევიდეთ იქ. სად? ჩაქუჩი რაში უნდა გამოვიყვანოთ, ამას ვერ ავიღებ, ხო? ვერა. იმიტომ ეფავს რა მეორე. აი იქ ერთი ფიცარი კიდე გვინდა ჩვენ, ხო? ბანანი სციდევს. ღადაობ? ღადაობ ბიჭო, ამ ბოშმა რატო იცის ყველაფერი? შენთან ერთად გადამიღო დანი ამდენ ხანს ვიდეოები, მაგრამ და სახურავში თუ ავედით, სახურავში რა არის? არ ვიცი, მგონი იმ ის დასაღები იქნება, რომ იმ ტაის დასაღები. მართლა? ეგ არის ვსო. კაი, ეხლა რანაირად უნდა გავიდეთ ჩვენ აქედან, ისე რომ გარეთ მოვხვდეთ და მამამ არ დაგვინახოს. მამას უნდა მივწეროთ მაშინ წერილი, ხო? უეჭველი, ნახე ეხლა. ვსო, მესიჯი გავუგზავნოთ ეხლა ამას. ვსო. მიდი. კაი, ეხლა დედა გავიყვანოთ გარეთ, ხო? ხო. მიდი. მიდი. რა სწრაფად ამოვიდა? არა, აუ, არა. ტაი თავიდან. არა, უნდა შევიდეთ და დავკეტოთ ისევ, ხო? ჯობია. ხო. დაძრახა. დაგვერხა. წავაგეთ, ხო? ხო. უეჭველი დაგვიჭერს. უეჭველი დაგვიჭერს. მარტო აუ, აზრი არა აქვს. აი ეხ ძალიან არა და გავდიოდით და წავაგეთ რა, მაგრამ არა უშავს, მომდევნო ვიდეოში გავალთ, ხო? ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან მეწყინა ეხლა რომ ვერ გავედით ამ ტურს, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ხო? ცხოვრება ეგეთი. აბა რა.